ტკივილამდე მენატრები შენ სამშობლო ჩემო, მენატრება შენი კერა მზეო ღიმილ მჩენო, სურნელება მენატრება ჩემი ცის და მიწის, ჩემი შვილის მონატრებად მოსვლის დავდე ფიცი. უფალი თვითონ არის სიყვარული, უფალი მოწყალეა და არასოდეს არ მიატოვებს გასაჭირის თავის შვილებს. ჩვენს ქვეყანას საუკუნეების განმავლობაში მრავალი განსაცდელი ქონდა და დღესაც ძნელბედობის ჟამი უდგას ჩვენს ქვეყანას. მრავალი ადამიანმა დატოვა საქართველოს საზღვრები, მრავალი ქართველი წავიდა უცხოეთში ბედის საძიებლად, რაც სამწუხაროა. თითქმის 2 მილიონმა ქართველმა დატოვა თავის სამშობლო და ემიგრაციაში აი ესე ბედის საძიებლად წავიდნენ, რაც ძალიან სამწუხაროა. ეს ჩემთვის არის დიდი გულის ტკივილი. მე არასოდეს არ ყოფილვარ ემიგრაციაში, მაგრამ ჩემი ძალიან დიდი გულის ტკივილი და აი ამ გულის ტკივილმა დამაწერინა მე ოდესმე დავბრუნდები ემიგრანტის სიმღერა, რომელიც ძალიან ნიჭიერმა ქალბატონმა სოფი რაფაელამ კომპოზიტორმა აამღერა და ჩემმა ქალიშვილმა მარიამ ჩოხელმა იმღერა. ყველა ემიგრანტზე მეტად მე ვფიქრობ, რომ ქართველ ემიგრანტებს უჭირთ სამშობლოდან წასვლა და არსებობს ქართველისთვის ჩემი აზრით უხილავი ძაფები, რომელიც სამშობლოსთან აკავშირებს და როდესაც წლები გადის ეს ძაფები აი წყდება თანდათან და ბევრი ქართველი 15-20 წელია რომ ემიგრაციაშია და ეს გულდასაწყვეტი და სამწუხაროა, რა თქმა უნდა. ქრისტიანობა იმედის რელიგიაა და სიყვარულის და ყველაფერი კარგად იქნება. ქართველები აუცილებლად დაბრუნდებიან სამშობლოში და მე ამ ჩემი მოკრძალებული ჩემს ლექსზე შექმნილი სიმღერით მოვეფერები ყველა ემიგრანტებს, ღმერთმა ინებოს რომ მალე დაბრუნდნენ სამშობლოში, დაუბრუნდნენ თავიანთ ოჯახებს და ღმერთმა ინებოს რომ ყველაფერი კარგად იყოს ღვთისმშობლის კურთხეულ, ღვთისმშობლის წილხვედრ ქვეყანაში, საქართველოში. ძალიან დიდი, მდიდარი, სულიერი ისტორია აქვს საქართველოს ეკლესია, საქართველოს ერს თვითონ მრავალ განსაცდელს გაუძლო და აუცილებლად გამთლიანდება და გარწყინდება საქართველო. დღეს ძნელბედობის ჟამი უდგას, მაგრამ დაცემას ყოველთვის აღდგენა და აღმავლობა მოსდევდა. საქართველოს ისტორია სულ აი ესე რომ წავიკითხოთ ჩვენ სულ ესე არის საქართველოს ისტორია და ღვთისწყალობით ყველაფერი კარგად იქნება და ქართველები დაბრუნდებიან სამშობლოში. უფალმა ინებოს რომ მალე დაუბრუნდნენ თავის ოჯახებს ის ქართველები, რომელიც უსახელო გმირები არიან და რომელთაც ქვეყანა რა თქმა უნდა დროებით დატოვეს. ღმერთმა ინებოს რომ როგორც ჩემს ბავშვობაში ადამიანები სოფელში, რაიონში, ქალაქში, თბილისში დადიოდნენ წელში გამართული თავაწეულები და ამაყები და ლაღები დადიოდნენ და ღმერთმა ინებოს რომ აი დღესაც და ხვალაც და ზეგაც საქართველოს მომავალი ესეთი იყოს, ადამიანები ღიმილიანი და ამაყები ვიყოთ ჩვენი წარსულით, ჩვენი აწყობით და ჩვენი მომავლით. გახსოვდეს ხის სიმაღლე, მიწის ზევიდან კი არ იზომება, ფესვებიდან. მესმის, ბაბა. შენი ფესვები იქ არის, საქართველოში. ტკივილამდე მენატრები შენ სამშობლო ჩემო, მენატრება ჩემი კერამზე ოღიმილჩენო, სურნელება მენატრება ჩემი ცის და მიწის, ჩემი შვილის მონატრებად მოსვლის ავდეფისი. წარეფიქში მათენდება, თვალზე ცრემლი იწვის, ძმებში თეთრად ჩამოთოვა წლებმა მოლოდინში. ჩემი დედა ეკლესია რომ იხსენებს ვიცი, მე ოდესმე დაბრუნდები მოსვლის დავდეფიცი, მოსვლის დავდეფიცი. საქართველოს სანახებო დაბრუნდები მალე, მონატრებულ ქართულ მიწას ჩემს. თავს მივაბარე. ხშირად ძილშიც მესიზმრება მშობლიური მხარე. დედის სახე მეჩვენება დარჩი მოელვარე. წარე ფიქრში მათენდება თვალზე წნევი იწვის, ძმებში თეთრად ჩამოთოვა წლებმა.